Turizmi, საფუძვლები, პრაქტიკა, თეორია, ქართული ენოვანი სახელმძღვანელოს პრეზენტაცია გაიმართა დღეს ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში. წიგნის ავტორები ბრენდ რიჩი და ჩარლზ გენდერი არიან. სახელმძღვანელოს მე-12 გამოცემა ტურიზმის ძირითად ცნებებსა და შესაძლებლობებს იკვლევს. წიგნში წარმოდგენილია ავტორების ხედვა ტურიზმის გლობალურ ზეგავლენაზე, როგორც ეკონომიკურ, ისე სოციალურ სფეროზე. სახელმძღვანელო 6 ნაწილადაა დაყოფილი. იგი რეკომენდირებულია ტურიზმის სპეციალობის სტუდენტებისა და პედაგოგებისთვის. წიგნი ტურიზმის ფაკულტეტ თარგმნისა და გამოცემის ექსკლუზიური უფლების საფუძველზე ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით დაბეჭდა. თქვათ ამერიკელებისა და ქართველების შეთანხმება და წიგნი თარგმნა, მე ვფიქრობ აბსოლუტურად ყველა იმ წიგნის ნაზავია, რაცაც ჩვენ კონკრეტულად დავუშვათ გავდივართ უნივერსიტეტში. ეს წიგნი ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ელემენტარულად დავუშვათ პირველიდან მე-6 თავამდე, რაც შესულია მასალა, ძალიან გამოადგება ყველა ადამიანს, ვინც ტურ ინდუსტრიაში საერთოდ მოღვაწეობს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაამართლებს, იმიტომ რომ ხალხმა უკვე დაიწყო ამ სახელმძღვანელოს გამოყენება. ეს პროგრამა, წიგნების თარგმნის პროგრამა, არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ჩვენ საელჩოში და ძალიან მიხარია, რომ ეს წიგნი იქნება მნიშვნელოვანი იმედი მაქვს ამ უნივერსიტეტისთვის და აგრეთვე საქართველოს ეკონომიკასთვის. ტურიზმის განათლების სფეროში სტუდენტებისათვის, ლექტორებისათვის, ასევე ტურიზმის ინდუსტრიის მენეჯერებისათვის ამ წიგნის გამოცემის აუცილებლობა ჩვენ გუნდმა ძალიან სერიოზულად იმუშავა, გამოუშვა სახელმძღვანელო, რომელიც სრულად შეესაბამება იმ მოთხოვნებს, რასაც ტურიზმის განათლებისათვის აქვს მნიშვნელობა და ვფიქრობ, რომ სტუდენტებმა მიიღეს კარგი საჩუქარი.